კითხვა არის ასეთი, რელიგიის სწავლებაში ფულის აღება თუ შეიძლება? რელიგიის სწავლებაში განსაკუთრებით, ნახე, რელიგიის ფუძე, ძირითადი ბირთვი არის ყურანი ქერიმი. და სწავლულებს შორის არის ამის განხილვა, რომ ყურანის სწავლებაში შეიძლება თუ არა ფული აიღოს. შესაძაც ამ შეკითხვის პასუხი ჩვენ შევიტყობ, დანარჩენ საკითხებით ყველაზე მთავარი ყურანია. დიახ, ამის ნებართვა არის ისლამში, რადგანაც იმ ადამიანს, ვინც ამას აკეთებს, აქვს თავისი ოჯახი და სჭირდება თავისი შემოსავალი. თუ ამას საჭიროებს, სხვაგან არ არის დასაქმებული, სხვაგან შემოსავალი არ აქვს, უგულისხმობ რას, ახლა თუ ვთქვათ რაღაცა ნახევარი საათი ვინმეს დაუთმო და რაღაცა აუხსნა, ამაზე არ არის საუბარი. ვთქვათ, ვიღაცა პიროვნება არის, რომელიც ასწავლის, ვთქვათ, მთელი კვირის ყველა დღეებში დაკავებულია იმით, რომ ბავშვებს ასწავლოს ყურანი, ასწავლოს ისლამი. ან ვთქვათ, მედრესაში მასწავლებელია, ან ვთქვათ, შესაბამის უნივერსიტეტში ისლამის მასწავლებელი ან სკოლაში და ასე შემდეგ. ამის გამო მას შეუძლია ხელფასი აიღოს. რადგანაც მთლიან დროს თუ კი ამ საქმეს დაუთმოს, მაშინ მას არ ექნება სხვა შემოსავლის წყარო და არ ექნება ოჯახის შენახვის საშუალება. ამის გათვალისწინებით ისლამის სწავლულები ამბობენ, რომ შესაძლებელია. ოღონდ ასეთი გარიგება, რა თქმა უნდა, მიუღებელია. ვთქვათ, მოდი მე შენ ყურანს დასწავლი და ვთქვათ, შენ თითო საათში ამდენ თანხას გადამიხდი და რაღაცა ასეთი შეთანხმება არა. უფრო ძირთადად თქვათ, მაგალითად, მეჩეთში იმამები არიან დღეს, შუამავალისა თუ ისლამის დროს მეჩეთში იმამებიც არიყვნენ. შემდგომ პერიოდში გაჩნდა საჭიროება იმისა, რადგანაც ხალხმა ყველამ თავისი ბიზნესი, თავისი საქმით დაიწყო დაკავება და მეჩეთში არ დარჩა ვინმე ისეთი, რომ ხალხისთვის ესწავლებინა. აქედან გამომდინარე, გაჩნდა ამის საჭიროება და დანიშნეს ერთი პიროვნება, ვთქვათ, იმამის სახით, რომ შენ სხვაგან, სხვა საქმეზე არ წახვალ, ყოველთვის იქნები მეჩეთში, ლოცვის დრო მოვა უწინამძღვრებ, თუ ვინმეს რაიმე სწავლება დაჭირდება, შეკითხვა ექნება და ასე შემდეგ, როცა მოვა ხალხი, შენ ყოველთვის იქნები მეჩეთში და მათ ამ მხრივ მოემსახურები. ამის გამო სხვადასხვა ფონდები, ორგანიზაციები, ან ვთქვათ, სამუფთო და მსგავსი ხელმძღვანელობები მას გადაუხდიან ხელფას. იმამით ერთგვარი ისლამის მასწავლებელია. ასეთნაირად დაშვებულია, თორემ ახლა ვთქვათ, როგორც მაგალითად კერძოთ არსებობენ ენის მასწავლებლები, მაგალითად, ხომ და საათში ამდენ ლარს გადამიხდი შეუთანხმდება და უშუალოდ მისგან ღებულობს ხელფას, ვის გადას, ანუ ფულს, ვისაც ასწავლის. ასეთი ფორმით, რა თქმა უნდა, რელიგიის სწავლება მიუღებელია და მოუწონარია. მაგრამ პირველ ვარიანტში, რაც მე ვთქვი, ისლამის ყველა სწავლული ამაზე თანხდება და არავინ არ უარყოფს. აქვე გამახსენდა ერთი საკითხი, რომ ჩვენთან ძირითადად რელიგიური ლიტერატურა გაიცემა საჩუქრად. აქედან გამომდინარე, საზოგადოება მიეჩვია და ვერ წარმოუდგენია, თუ შეიძლება რომ გაიყიდოს რელიგიური ლიტერატურა. ესეც მსგავსი საკითხი არის. რელიგიური ლიტერატურის გაყიდვაც შეიძლება, რადგანაც მათ შორის ყურანისაც. რადგანაც ეს დაკავშირებულია საკმაოდ დიდ თანხებთან და თუ კი ამას, მაგალითად, ამის გაყიდვა აიკრძალება, შეიძლება არც გამოჩდეს იმის ხალხი, რომ ეს ლიტერატურა დაბეჭდოს, იმიტომ რომ სერიოზულ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ეს ლიტერატურა დაბეჭდოს და სამადლოთ რომ გასცეს ყოველთვის და არიგოს, ამის მსურველი ყოველთვის არ იქნება. ყოველთვის ვერ შეძლებს ადამიანები ამას. იმის გათვალისწინებითაც, რომ ძალიან ბევრი თეფსირი არის, ჰადისი არის და ასე შემდეგ და ბევრი ლიტერატურა არის, ხომ? ამის აკრძალვა გამოიწვევს ყურანის და თუნდაც იმ ისლამის სხვა მეცნიერებების გავრცელების შეზღუდვას. რადგანაც ერთი მხრივ არც ვინმე დაბეჭდა, რომ უფასოდ მისცეს მაგალითად მსურველს და არც გასაყიდი იშოვება ბაზარზე. ეს
შეამცირებს ისლამის ცოდნასთან ხელმისაწვდომობას. ამის გამო ეს დაშვებულია და ხანდახან ბევრს უკვირს, რომ ეს რატომ უნდა იყიდებოდესო. მაგრამ ეს ისლამის სწავლულებს შორის შეთანხმებული საკითხი არის და არანაირი პრობლემა არ არის. რა თქმა უნდა, ყურანი და თქვა ნებისმიერი საჩუქარი, რომელიც ალლაჰის ხათრით გაიცემა, კიდე ის ყურანი იყოს და კიდე ისე სხვა ნებისმიერი წიგნი. საჩუქრად როდესაც გასცემთ ადამიანს, ეს ძალიან დიდი მადლია. მაგრამ არავინ არ არის ვალდებული, რომ საჩუქრად წავიდოს თავისი ჯიბიდან გადაიხადოს ამდენი ფული, დაბეჭდოს და საჩუქრად დაურიგოს უსასყიდლოდ ხალხს, ამით ვალდებული არავინ არ არის. ეს მხოლოდ შეუძლია გააკეთოს თავისი ინიციატივით.